ღია ეკონომიკა ბრუნდება პირდაპირ ეთერში, ტურისტული სეზონი მალე დაიწყება, საქართველოს ტურისტების რაოდენობა უკვე იზრდება, შიდა ტურიზმის მიმართულებითაც უკვე გამოცოცხლება იგრძნობა. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ გადაცემის ამ ნაწილში. ჩვენთან ერთად არის ცოტრინ ჯაფარიძე, ტრაფიკ ტრაველის დამფუძნებელი, გიორგი დარციმელია, სერტიფიცირებული გიდების ასოციაციის თავმჯდომარე, ჩვენ ასევე ჩაგვერთვება კაპიტანი მაია სიდამონიძე, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ყოფილი ხელმძღვანელი. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბატონო ცოტრე, მოდი თქვენგან დავიწყოთ. აქტიური ტურისტული სეზონი ახლოვდება. პანდემიის შემდეგ ეს იქნება ალბათ პირველად არსებობს მოლოდინი, რომ ტურიზმის სექტორი სრულად ამუშავდება და სრულად ჩაერთვება ყველა ციკლის ყველა ნაწილი, ხო? რა მოლოდინები გაქვთ თქვენ, როგორ ამდენად მზად ხვდებით ტურისტულ სეზონს? ხო, მოგესალმებით, მიესალმები მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ესე იგი, გამოწვევები საკმაოდ რთული გამოწვევების წინაშე ვდგევართ. პირველ რიგში მინდა შევეხო იმას, რომ ის, ასე ვთქვათ, მითი თითქოს ტურიზმი 2000 შარშან 2022 წელს თითქოს აღდგა და დაუბრუნდა 2018 წლის მაჩვენებელს და რა რიცხვებითაც აპელირებდნენ სამთავრობო სტრუქტურების წარმომადგენლები. ეს თუ ამას შევხედავთ პირდაპირ რიცხობრივად და რიცხვებს შევადარებთ, ეს შეიძლება ესე ჩანდეს, მაგრამ აუცილებლად ამას შეიძლება ჩაღრმავება და რიცხვებით მანიპულირება არის და ხალხის შეცდომაში შეყვანა, რა თქმა უნდა, დანაშაულია ისევ საჯარო პირების ხრიდან, რომლებიც სფეროზე არიან პასუხისმგებლები. იმიტომ რომ რიცხვებს შეხედათ, ამ რიცხვებში ძალიან დიდი პროცენტულობა უჭირავთ რუსეთიდან შემოსულ მოქალაქეებს, რომლებიც ტურისტები არ არიან არანაირად. ამ რიცხვებში ძალიან დიდი ნაწილი უკავია იმ რუსებს, რომლებიც გადმოვიდნენ საქართველოში საცხოვრებლად და ასე ვთქვათ, თავიანთ თავს დაარქვეს ტოლბილები და აგრძელებენ ცხოვრებას აქ. იგივეს ვიტყოდი ასევე ტურისტ შემოსავლებს, რომლებიც გენერირდება ტურიზმის სფეროში, ესეც არის ის თანხები, რომლებიც შემოაქვთ აქ ჩამოსულ მიგრანტებს და ხარჯავენ და აბანდებენ, თუ იწყებენ ბიზნესს, თუ უბრალოდ ბანკის ანგარიშს, ქართული ბანკის ანგარიშს შეძენენ. ამიტომ აღდგენა, მე რამდენიმე თვის წინ გავაკეთე ასევე აღდგენის პროცენტული მაჩვენებლებიც იმ ქვეყნების გათვალისწინებით, რომლებიც უნდა იყოს ჩვენი მიზნობრივი ბაზრები. ახ ლაპარაკი მაქვს იმ ქვეყნებზე, რომ ჩვენ ყოველთვის ვამბობთ, რომ სწორება უნდა იყოს მაღალ შემოსავლიან ტურიზმზე და საქართველოს ვერ გახდება ვერაზროს მას ტურიზმის ქვეყანა, იმიტომ რომ უბრალოდ ჩვენ ფიზიკურად ამის საშუალება არ გვაქვს, საჭმელი არ გვაქვს მაგდენი რომ ვაჭამოთ და მარც მაგდენი ღვინო არ გვაქვს ნორმალურზე და ხარისხიანზე მეკლაპარაკი რომ ამ ხალხს შევთავაზოთ. ან თურქეთი ვერ გახვდებით, ხო, მაგალითად? ვერ გახვდებით თურქეთი, იმიტომ თურქეთი ძალიან ბევრ ამას აწარმოებს და ძალიან ბევრ ამაში დამოკიდებულია ადგილობრივ პროდუქციაზე და აქ ჩვენთან ეს ვერ მოხდება ფიზიკურად, პატარა ქვეყანა ვარ და ვერ დავიდებთ ამდენ. არის რაღაცა მაჩვენებელი, ჩემი აზრით დაახლოებით თუ ავედით 5 მილიონ ვიზიტორზე, ოღონდ მე ლაპარაკი მაქვს იმ ვიზიტორზე, რომელიც შემოდის და რჩება რამდენიმე დღე და არა ტრანზიტზე. 5-6 მილიონი ჩემი აზრით არის ეს ის მაქსიმუმი, რისი გამყოლებას ქვეყანას შეუძლია, იმიტომ არ გვაქვს საკმარისი გიდები, არ გვაქვს საკმარისი მძღოლები, პროფესიონალები, არ გვაქვს საკმარისი არც მეღვინეობა, არც სასტუმრო და არანაირი ინფრასტრუქტურული გამართულობა იმისთვის, რომ ამ ხალხს უმასპინძლოთ. ამიტომ ხო, ეს დაუბრუნდების აღდგენის თემას, აღდგენა იყო დაახლოებით 50% იმ ქვეყნებიდან, რომლებიც უნდა იყოს ჩვენი მეზნობრივი ბაზრები და არანაირი 80 და 100%. რაც შეეხება წლებამდე ჯავშნებს და თუ როგორ იწყება სეზონი, ახლა ვართ აპრილის ბოლოა უკვე. აპრილის ბოლოს უკვე მთლიანად მაისი, ივნისი და ივლისის ნაწილები დაჯავშნილი უნდა იყოს და უკვე გარკვეული უნდა იყოს ის თუ რა გველის მომდენო თვეებში. არა მარტო ჩემი კომპანიიდან, ჩვენი კომპანიიდან გამომდინარე, არამედ ზოგადად ჩვენი კოლეგებიდან გამომდინარე, ჩვენი გიდებიდან გამომდინარე, მსხოლებიდან გამომდინარე, ვიცით რომ ჯავშნების რაოდენობა არის საკმაოდ დაბალი და არანაირად ვერ შევადრით. ეხლა უნდა იყოს საკმაოდ აქტიური სეზონი უკვე, მაგრამ სურათი გვაქვს აბსოლუტურად საპირისპირო და ამის მიზეზი არის ბევრი. ამის მიზეზი ერთ-ერთი მთავარი თემა მინდა თქვა, რომ ეს რუსული ტურისტული კომპანიების გაჩერასაც ხარ უკავშირდება მათ შორის? რუსული, ეს კიდე ცალკე პრობლემაა, ძალიან დიდი პრობლემაა. აქ ჩამოსულმა გადმოსახლებულმა, განმობარგებულმა ვითომ რუსმალ ტოლვილებმა ჯერ დაიწყეს შეთავაზება ტურების რუსულ ენაზე, ანუ ადგილობრივი ტურების შეთავაზება, შემდეგ დაიწყეს ტურების შეთავაზება უკვე ინგლისურად. საკმაოდ ხშირად არის დასპონსორებული რეკლამები ინსტაგრამზე, სოციალურ ქსელებზე ზოგადად, და უკვე დაიწყეს ასევე გამყვანი ტურების შეთავაზება ეგვიპტე, ტაილანდი, თურქეთი და კიდე სხვა ქვეყნებზე. ეს ზოგადად თვითონ რუსები უფრო მაინც თავიანთ სეგმენტზე მუშაობენ, ისევ აქ ჩამოსულ რუსებზე მუშაობენ, მაგრამ რეალურად რიცხვებს ისევ თუ შევხედავთ შემოსული სტუმრების ისევ მაღალ მხარჯვალი ქვეყნებიდან, რიცხვები არ არის მაღალი.
شاس بامسات ايك رات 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 تكون خزيجاوس وتك problem عارس دي problem عزان دا اس problem كده وفر جايز دبا وخلص ما مول شن درو يسدات سام تشين شزودو بازرزة دا بازرزة سدات تاسك في مساك مو problem تقول ساك تخيا اس خال خي روسو دنوان سegment زي ممشاوي توريزمس professionals توريست تول companies ابيش دا بيرتمن سام سخوس تا اس خال خي شبا سام سخوس كارش ديخ بادر جورجي متس مينا كده خد رجور ختبيت هم توريست تول سيزونس خواهش كده خدا ايش ودت كون როგორ ხედავთ ამ წელს როგორ იქნება საქართველოს ტურისტული პოტენციალი რამდენად ავითუშებთ იმას რაც შემოვა და რამდენად გვექნება რესურსი რომ საკაზისად დავხვდეთ ამ ხალხს მართალი გითხრათ მივესალმები მაყურებელს და მინდა რომ ერთი პატარა ეს შეესწორება შევიტანო მე არავარ თავმჯდომარე ვიყავი აა მართალი და ეხლა გამგეობის წევრი ვარ მაგრამ ასოციაციის თავმჯდომარე აღარ ვარ ასე რომ ვროდ გამგეობის წევრი ბოდიში დღევანდელ თავმჯდომარეს ხო მაყურებელს ხო თავმჯდომარეს არ არის საქართველოში და ამიტომ მე დამევალა რომ ისე ვთქვათ ასოციაციის სახელით მე წამოსულიყავი. დაბნეულები ხვდებით საკმაოდ, იმიტომ რომ არ ვიცით რას ველოდეთ. გაუგებარი არის ის ჯავშნები ვთქვათ რაც ახლა ხდება და აი ამ დადასტურების მოლოდინშიც არ ვიცით ზუსტად რა შედეგი დადგება. მაგრამ შემელია ვთქვა, რომ ცოტნემ რა ჩამოთვალა, ჩვენთვის ეს არის ინდიკატორები აბსოლუტურად ყველაფერს ვადასტურებ, იმიტომ რომ მართლაც სიტუაცია არის ძალიან ძალიან არასახარბელო და სამწუხარო რომ კიდე ერთ სეზონს გავუშვებ, თქვათ ისე რომ ვერ ჩამოუყალიბდებით რას ვაკეთებ და ვერ მოვემზადებით ამისთვის უკეთესად. ნებისმიერ შემთხვევაში წარმატებულ ქვეყანას რომელიც ტურიზმი მისთვის არის ისე თქვა წამყვანი დარგი და ამაზე დამოკიდებული არის თუ მთელი მოსახლეობა არა ყოველ შემთხვევაში ასობით ათასი ადამიანი რომელიც ჩართული არის ამაში თქვა წლიდან წლამდე და ამით ირჩენს თავს და ეს არის მის ძირითადი შემოსავალი თუ არა ერთადერთი. გვაქვს ეს სამი რამ. ერთი არის თქვა სწორი ხედვა, რასაც თქვა ჩვენ მოველი თქვა სახელმწიფოსგან და ხელისუფლებისგან. მეორე არის კომპლექსური მიდგომა, იმიტომ რომ ტურიზმი არ არის გამოცალკევებული თქვა სხვა სექტორებისგან და სხვა საკითხებისგან და ჭირდება ზოგადად თქვა ესევე მიდგომა და მათ შორის ჭირდება სექტორის მოსმენაც და უნდა იყოს ამის ინსტრუმენტები, რომელსაც ველოდებით და არ არის. და მესამე ეს არის პოლიტიკური ნება. და პოლიტიკური ნება აქ არის ყველაზე მთავარი, რომელმაც წინაურიც ალბათ უნდა შექმნას და ამუშაოს, რომელსაც თქვათ ამდენი წელია თქვათ ამაზეც არის საუბარი, მაგრამ ნიმჯერჯერობით მხოლოდ საუბარია და ჩემი ღრმარწმენით რო არსებობდეს პოლიტიკური ნება, ეს საკითხები აქამდე დაიძრებოდა. ეს არის სიტუაცია, ბოდიში თუ არა, გასაგები აბსოლუტურად. ოპტიმისტური ვერაფერი ვთქვი, მაგრამ არ არის ოპტიმისტურად სიტუაცია. ეს კითხვა ორივესთან მექნება და მოდი თქვენგან დავიწყოთ ისევ. თუ დღეს შევხედავთ აი მათ შორის იმ პერიოდს გასული წლებისას, ხო, როცა აქტიურად ხარჯავთ ბევრ ფულს იმაში, რომ ტურიზმი გამვითარდეს და ეს გამოცხადებული გვაქვს რაღაც ეროვნულ ამოცანად. თუ შეიძლება რაღაც პატერნის თანახმად, რა ტიპის ტურიზმს ვავითარებთ საქართველოში? თუ არსებობს საერთოდ ეს ხედვა? და რა არის ამაში გამოსასწორებელი, იმიტომ რომ ტურისტების ყველა თავთავის სპეციფიკა აქვს, ხო, ყველა ქვეყანას, ყველა კულტურას, ვინ ჩვენთან შემოდის, ზოგს ბევრი ცხელი წყალი სჭირდება, ზოგს ამდენი ოთახი სჭირდება, ნუ განსხვავებულია, ხო, ზოგი ოჯახით მოდის, ზოგი ასე მოდის. რითი განსხვავდება რუსი ტურისტი მაგალითად, რაც ყველაზე ხშირია და გავრცელებულია ჩვენთან. და ასევე ზოგადად თუ ხედავთ რაიმე კონცეფციურ ხაზს, რომ აი ამას მიუყვებით, თქვა ტურიზმის განვითარებაში. ხო, ჩვენი თავარი ამოცანა უნდა იყოს, რაც წეღანაც აღვნიშნე ჩვენ კომენტარში, რომ ჩვენ უნდა კონცენტრირდეთ და უნდა სწორება გავაკეთოთ მიმართ ტურიზმის მიმართულებაზე, რომელიც იქნება დაფუძნებული ბუნებრივ კვებაზე, ბუნებრივ ღვინოზე, ბუნებასთან გერებულებაზე. კი, და ბუნებასთან სიახლოვეზე და რა თქმა უნდა, ეს უკვე არის ნიშური ტურიზმი, რომელიც არის მაღალხარისხიან, მაღალმხარჯველ ტურისტს იძიდავს ეს, იმიტომ რომ ჩვენ აქ სიტყვაზე გერმანიიდან და სინგაპურიდან ჩამოსულ ტურისტს ვერ გააკვირვებთ შენ ხუთ ვარსკვლავიან სასტუმროთ, იმიტომ რომ მან კონკურენციაში ვერ შევართ ვერასოდეს. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია გავაკვირვოთ ჩვენი ბუნებრივი ძეგლებით, დაცული ტერიტორიებით, ჩვენი კულინარიით, ჩვენი ღვინით. ისევ იმაზე მივდივართ, რომ ვერანაირად ვერ იქნება ეს მას ტურიზმის ამბავი, იმიტომ რომ ღვინო თუ ღვინო, თუ ღვინო რომ ჩვენი ბიზნეს პარატეთ, რომელიც ნამდვილად შეიძლება დავასახელოთ, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ღვინო, თუ სწორებას გავაკეთებთ რუსეთის ბაზარზე, მივიღებთ ისევ იმას, რომ საქართველოს
საქართველოში იგვექნება მხოლოდ უხარისხო დაბალხარისხიანი ის ვინ რომელიც წარმოება და 2006 წლამდე როდესაც რა დაიწყო რუსული ემბარგო და რეალურად მაგ პერიოდში ხარისხიანი ვერ იყიდიდი ემბარგოს შემდეგ მივიღეთ ის სურათი რომ დღეს ქართული ღვინო წარმოდგენილია ყველაზე მნიშვნელოვან საერთაშორისო ნატურალური ღვინების ფესტივალებზე საკმაოდ მაღალხარისხიან რესტორნებში და სასტუმროებში და ღვინის ბარებში იყიდება ქართული ღვინო ანუ აუცილებლად უნდა გავაკეთოთ ყველაფერი და კონცენტრირება და ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაციას უნდა ხდებოდეს მიმართულებით, რომ ჩვენ ვართ ორიენტირებული ბუნებრივ პროდუქციაზე, ბუნებაზე, ნატურალურზე და შესაბამისად ავტომატურად ეს აძვირებს და ამ პაკეტებს, რაც ტურისტული პაკეტები გაჩილება შევთავაზოთ, ღვთის უფრო ძვირს და რა თქმა უნდა მოთხოვნაც იმ ხალხის მიერ, ვინც არის მხარჯველი, ვისაც უნდა განსხვავებული დასვენება და ამის პოტენციალი ნამდვილად გვაქვს, იმიტომ რომ ბუნებრივი პირობები საქართველოს ყველანაირად უწყობს, რომ 4 სეზონიან 12 თვის განმავლობაში წლის ნებისმიერ პერიოდში შევთავაზოთ რაღაც განსაკუთრებული აღჩამოსულ ტურისტებს, ზამთარშიც და ზაფხულშიც, რა თქმა უნდა, ეს მოიცავს თხილამურებსაც, თოვლსაც და ასევე ფეხით ლაშქრობასაც მაღალმთიან რეგიონებში. ამიტომ ეს სწორება უნდა იყოს ნიშური ტურიზმისგან, სწორება უნდა იყოს მაღალმხარჯულ ტურისტზე, იმიტომ რომ მაღალმხარჯულ ტურისტს ასევე აქვს მაღალი მოთხოვნები და მაღალი სტანდარტები, რაც კიდევ დაეხმარება ჩვენ სფეროს, ჩვენ სექტორს, მომსახურების სფეროს, რომ მომსახურების დონე ავამაღლოთ, იმიტომ რომ ერთხელ და ორჯერ რომ ექნება პრეტენზია სტუმარს, ოღონდ მართებული პრეტენზია სასტუმროსთან თუ გიდთან თუ ტურისტში დასახმებულ ნებისმიერ სხვა ადამიანთან, შენ ავტომატურად მე ვალდებული ხდები, რომ ხარისხი გაუმჯობესო და ეს ზოგადად ცვლის და აუმჯობესებს კლიმატს ტურისტულ ბაზარს. იგივე კითხვა მექნება, სად ვართ დღეს ტურიზმის განვითარების მიმართულებით, არის თუ რა რაღაც ხედავთ, თუ ეს ყველაფერი ქაოტურად ხდება თქვენი დაკვირვებით? აბსოლუტურად ქაოტურად ხდება და ეს არის ყოველად დაუშვებელი, ცოტნემ როგორც აღნიშნა, საქართველოს არ აქვს იმის პოპუნება, რომ იყოს ესეთი ქაოტური მას ტურიზმზე რაღაც თვით დინებაზე მიშვებული, ხო, ამის კონკურენტუნარიანობაც არ აგვაქვს, ამისი შესაძლებლობაც არ აგვაქვს. პატარა ქვეყანა ვართ და უნდა ავიღოთ ჩვენი ორიენტაცია სრულად განსაკუთრებული პროდუქტების შექმნაზე და ეს პროდუქტები არ იქნება ადამიანების გარეშე. ინვესტირება უნდა მოხდეს სერვისებში. სერვისები ადამიანების გარეშე არ არსებობს. თვითონ სექტორია საქართველოს, ვინც მაგ სერვისებს. ამაშია საქმე, იმიტომაც გარბიან, რომ სადღაც იმ ელემენტარულ სერვისებში ისოდნავ მეც იღებს, ვიდრე ის მიიღებს საქართველოში. მისი შრომაა დაუფასებელი და შრომა რო იქნეს დაფასებული, საამისოდ უნდა არსებობდეს სერვისები, რომელშიც ტურისტი ამაში ფულს იხდის. ამაზე გვაქვს საუბარი ამდენი წელია, მაგრამ ესე იგი სანამ არ მოხდება ორიენტაცია იმაზე, რა შეიძლება მეტი ფული იშოვოს სექტორმა თუ სექტორში მომუშავე დასაქმებულმა ადამიანმა, რომ ეს ადეკვატური იყოს და შესაბამობდეს ყველაფერზე და არ იქნება ორიენტირებული იმ განსაკუთრებული პროდუქტის შექმნაზე, რომელსაც დამატებული ღირებულება აქვს, სანამ ეს არ დაფასდება სათანადოდ, სანამ სახელმწიფო არ დაუჭერს ამას მხარს, მანამდე არ ექნება პერსპექტივა ამ საკითხს, თუმცა საკმაოდ სწრაფად შეიძლება ამისი აწყობა. ჩვენ ამ კვირაში გავიგეთ ეს ამბავი, რომ Starlink Georgia და 70 მილიონი, რომელიც მომდენო 2 წლის განმავლობაში უნდა დაიხარჯოს სოფლიო ვარსკვლავის ჩამოყვანაში და კონცერტების გამართვაში. თუნ ეს ტერმინი სოფლიო ვარსკვლავიც ისეთი არის სპეციფიკური ტერმინი არის? ბატონო, საკამათო თემა. საკამათო, კი. პრემიერ-მინისტრმა რამდენჯერმე ისაუბრა ირაკლი ღარიბაშვილმა ამ თემაზე და ზოგადად ეხა უცხოელები უნდა ვიყოთ, ეხა არც ირაკლი ღარიბაშვილში და არც ქართულოს ცნებაში არ არის ეს ზოგადად რააცნაირი ამას ფულს ხარჯავთ ხოლმე, საქართველოს თავრობებს უყვართ ამ მიმართულებით ფულის ხარჯვა, ფლანგვა. და როგორ ხედავთ, აქვს თუ არა ას რაღაცებს ეფექტი? რამდენად შეიძლება თუ არა, რომ აი ეს ფული სწორად დაიხარჯოს მართლა და აი მართლა იმდენად ეფექტი ქონდეს, რომ ტურიზმი გაზარდოს? ხო, პირველ რიგში იმის თქვა მინდა, რომ ეს როგორ აღნიშნეთ, სწორედ ეს ხალხის ფულია და არა მთავრობის ფული, რომელიც მთავრობა ჩამოგვიყვანს ვიღაცას რა. როცა ლაპარაკობთ იმაზე, რომ ჩამოვიყვანოთ რაღაც სოფლიო ზონის ვარსკვლავები, პირველ რიგში ეს წარმოშობს შემდეგ პრობლემას, რომ მთავრობა სახელმწიფო შედის კონკურენციაში კერძო სექტორთან. მე თუ ვარ სიტყვაზე პრომოუტერი და დაკავებული ვარ იმით, რომ ჩამოვიყვანო დიდი სხვადასხვა არტისტები საქართველოში, ვერანაირად ვერ გავძლებ კონკურენციაში შესვლას სახელმწიფოსთან და ვერანაირად ვერ იქნება ეს გამართლებული მიდგომა. ამ ბიზნესს აუქმებს პრაქტიკულად ასეთ გადაწყვეტილები, როგორც ბიზნესს. ამ ბიზნესს საკმაოდ ძლიერ მდგომარეობაში აყენებს. ჩვენ ქონდა ძალიან მაგალითი, მინდა უბრალოდ მოვიყონ, ძალიან მაგარი პერსპექტივა ქონდა, როცა დაიწყეს ჯენფესტის ჩატარება
ელექტრონული მუსიკის ფესტივალის ჩატარება ანაკლიაში, უნიკალური ადგილია მართლა ანაკლია და ამის ინფრასტრუქტურა მთლიანად იქ მოეწყო, ნუ როგორ მოეწყო კი სხვა საკითხია. და ამ ფესტივალს ჰქონდა ძალიან დიდი პერსპექტივა, რომ გამხდარიყო შავი ზღვის აუზის ქვეყნებში ერთ-ერთი საუკეთესო ფესტივალი, რომელიც ჩამოიყვანდა არაერთ მსოფლიო დონის არტისტს ანაკლიაში, იმიტომ რომ საკმაოდ ახლოს არის ანაკლია ქუთაისის აეროპორტთან, საიდანაც ბევრად მეტი პირდაპირი ფრენა გვაქვს ევროპის მნიშვნელოვან ქალაქებთან, ვიდრე თბილისსა აქვს ეს კავშირები, თბილისსა ძირითადად სტამბოლის გავლით ხდება და საბოლოოდ დამთავრდა ეს ფესტივალი, იმით რომ მთლიანად ჩაფლავდა. ძალიან ჩაფლობდა, იყო მთავრობის ორგანიზებით გაკეთებული, ძალიან მთავრობის ბიუჯეტზე ჩამოკიდებული, ძალიანად მთავრობის პიარ კამპანიის ნაწილი, მაგრამ ისევე როგორც არაერთი სხვა პროექტი, რომელიც კონცებმა ჩააფლავეს, ეს პროექტის და უმაგრესი პერსპექტივა, რომელიც შეიძლება გამოყენებული იყოს ძალიან კარგად საქართველოს პოპულარიზაციისთვის, იმიტომ რომ იქ ჩამოსული ტურისტ სტუმარი არა მარტო ფესტივალს ესწრებოდა, შემდეგ ძალიან ხშირ შემთხვევაში ისინი მიდიოდნენ სვანეთში, ქუთაისში, თუ ასეში, თუ ბათუმში, თუ საქართველოს სხვა ტერიტორიებში და კიდე დამატებით ფულს ხარჯავდნენ ქვეყანაში და ამიტომ ზოგადად ნებისმიერი განცხადება, რომელსაც აკეთებს მთავრობა და რაღაცას ყირდება, მათი ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან უბრალოდ თუ დამეხმარებით რომ გავიხსენოთ რომელი პროექტის გაართვეს, რომელ პროექტს გაართვეს წარმატებულად თავი რომ ამით ვიამაყოთ და იმედი გქონდეს რომ შემდეგშიც რაღაც ჩვენივე ფულს სწორად დახარჯავთ, ძალიან ეჭვმეპარება ქუთაისის აეროპორტამდე ვერ მიიყვანეს რკინიგზა ელემენტარულად რომ იქ ჩამოსულ ქუთაისში ჯერ კიდევ არ გვაქვს სასტუმრო, სადაც იმ დონის სასტუმრო სასტუმრები გვაქვს, მაგრამ აი რომელსაც შეუძლია რომ კიდე დამატებით რეისები დაანიშნოს კომპანიებს, ხო თქვა? ხო, ანუ ამიტომ და ეს ამოვარდნილია, ესე თქვა, ამოვარდნილია თბილისი და ბათუმი, ასე თუ ისე. მე ჩვენ ხა ქავტორმა ესე და მონიძე ჩაგვერთვება ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ყოფილი ხელმძღვანელი ქავტორმა, აი გამარჯობა, გესმით ჩემ. მესმის თქვენი გამარჯობა, მოგესალმებით, მიესალმები ასევე თქვენ სტუმრებს. ქავტორმა, ალბათ უსმენთ კიდეც ნაწილობრივ ასე სტუდიაში საუბრობდით, თქვენც მინდა გითხოთ რა ტიპის ტურიზმი ვითარდება დღეს საქართველოში, თუ შეიძლება ამას სახელი დავარქვათ და რა არის ის ძირითადი ხაზი, რასაც განვითარების არსებული სტრატეგია მიყვება. მე ვერ ვიტყოდი რომ დღესდღეობით რაიმე სტრატეგია საერთოდ არსებობს და რამას მიუყვებით, რაღაც ისეთი სპონტანური ქაოტური განვითარების ტენდენცია შეინიშნება, სახელსაც შესაბამისად ვერ ავარჩევ. ერთი შეიძლება ეს ბუნებრივი პროცესია, იმიტომ რომ წინა ასე ვთქვათ ფაქტორები, კოვიდი, ომი და ასე შემდეგ გარკვეულწილად პრობლემებს ქმნის, თუმცა მე ვფიქრობ რომ ამის და მიხედვით შედგენილი სტრატეგია და შესაბამისი აქტივობები ჩვენ ნამდვილად არ გვაქვს და არ მიყვებით რამეს ან ეტაპობრივად, ან თუნდაც სტრატეგიულად. პანდემიამ შეცვალა სოფლიო ეკონომიკა და მათ შორის ტურიზმიც, ხო? გაიზარდა ავიაბილეთების ფასი, შეიცვალა სტრუქტურა დასვენების, მათ შორის ფულის ხარჯვისაც. რამდენად რა ნაბიჯებია გადასადგმელი, რომ აი ამ ცვლილებებს მოვერგოთ და თუ გადაიდგა რამე ნაბიჯები ამ მიმართულებით მაინც? პირველად მნიშვნელოვანი არის ანალიზის გაკეთება რეალურად საქართველოს შემთხვევაში, რა შეიცვალა ბაზრების მიხედვით, ტურისტული პროდუქტების მიხედვით, სამომხმარებლო ქცევის მიხედვით. მეორე მხრივ მნიშვნელოვანია მიხედვით გარკვეულწილად მიმღებლობა ქონდეს, რომ არსებობს გამოწვევებიც და შემდგომში უკვე ამ გამოწვევების მიხედვით დაგეგმა სხვადასხვა სტრატეგიული აქტივობების. თუ არ გვაქვს მაგალითად გზელვადიანი სტრატეგია, რაც ვიცით, რომ არსებობს, მაგრამ ასეთი ფაქტორების გათვალისწინებდა სტრატეგიები ადაპტირდება ხშირ შემთხვევაში და ესეც უნდა ყოფილიყო. ერთ-ერთი პრობლემა დღეს მე რასაც ვფიქრობ, რომ გვაქვს ნამდვილად, ეს არის ისევ და ისევ მიზნობრივი ბაზრების დივერსიფიკაციის არ ქონა და კონკრეტულ ბაზრებზე დიდი დამოკიდებულება. ჩვენ როცა დღესდღეობით ნაბა ანალიზად თუნდაც სტატისტიკურ მონაცემებს ხოლმე მხოლოდ ჩემოსავლების მიხედვით და არანაირად არ გვაქვს ანალიზი რომელი ქვეყნებიდან შემოდიან, რა სეგმენტი შემოდის და რა არის მათი მხარჯულოვანება, უკვე ვფიქრობ რომ არის შეცდომა და დაიგნორება რაღაცა გარკვეული ტენდენციების რომელიც დღესდღეობით არის და არის გამოწვევა, იმიტომ რომ საკმაოდ შემცირებულია თუნდაც ტურისტების ნაკადი დასავლეთიდან და ვართ ხოლმე მხოლოდ ორ თუ სამ ბაზარზე დამოკიდებული, ეს არის გალფის რეგიონი, რუსეთი და რაღაცა რამოდენიმე ქვეყანა კიდე, რომელიც შეიძლება იყოს მზარდი, მაგრამ ის ქვეყნები, რომლებიც იყვნენ წამყვანი ქვეყნები, დღესდღეობით აღარ არსებობს ჩვენ ასე ვთქვათ ტურისტული შემოსავლების და ნაკადის კუთხით და ამის შედარება და განაზრება ფიქრობ ერთ-ერთი პირველი ნაბიჯი უნდა ყოფილიყო. რას უნდა აკეთებდეს ქვეყანა ამ დივერსიფიკაციისთვის, ხო? ჩვენ ნახეთ, რომ თქვათ, რაღაც თანხა იხარჯება უცხოელი ვარსკვლავების ჩამოსაყვანად 50 მილიონი, მაგრამ ამის გარდა რაღაც არსებობს, ხედავ თქვენ რამე გზას, რომ ეს დივერსიფიცირება, ამ დივერსიფიცირება სახელმწიფო ხელი შეუწყოს?
ერთ-ერთი ხელშეწყობა ერთისმხრივ არის ქვეყნის პოლიტიკა, რა, როცა ITB ბერლინზე ხარ, მას პიძელი ქვეყანა და ყველა რეჟიმში ხდება ის, რაც ხდებოდა, არის უკვე ხელისშემშლელი ფაქტორი და არა ხელშეწყობი ფაქტორი. მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, როცა ჩვენ საუბრობთ რაღაცა ქმედით ნაბიჯებზე, ეს პირველ რიგში არის ბაზრების დივერსიფიკაციასთან მიმართებაში მარკეტინგული სტრატეგია, რაც ფიქრობ არ არის თანმიმდევრული, იმიტომ რომ პრესტურების ჩატარება ონლაინ პლატფორმაზე რეკლამა არ არის დღეს საკმარისი, დიახ შეიცვალა რადიკალურად სოფლიო ტურისტულ რუკაზე მდგომარეობა, აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ შევცვალოთ მიდგომები და რაღაცებში უფრო ვიყოთ მეტად პროაქტიულები და კრეატიულებიც. ეს ერთი. მეორე, რაც შეეხება ახლა კონკრეტულად ამ კონცერტებს და 70 მილიონს, მე ვფიქრობ, რომ ეს არის რეალურად არემსახურება მიზანს დამატებითი ტურისტული ნაკადის შემოყვანა საქართველოში. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს გაკეთდებოდა ბევრად უფრო ადრე, რომ თუნდაც კერძო სექტორს ექნებოდა იმისი საშუალება, რომ დაეგეგმა, შეედგინა ტურები და შემდგომში ეს დაეყიდა. მეორე, რომ სახელმწიფოს მხრიდან ასეთი კონცერტების და ფესტივალების სუბსიდირება, ვფიქრობ, აღარ არის აუცილებელი, იმიტომ რომ კერძო სექტორშიც უკვე არიან წამყვანი, ასე ვთქვათ, საფესტივალო კომპანიები, რომლებიც ამას ძალიან კარგად აკეთებენ და შესაბამისად ითვალისწინებენ ასევე კერძო სექტორის მოთხოვნებსაც და აკეთებენ სწორად და შეიძლებოდა თუნდაც კომპანიების უფრო მეტად ხელშეწყობა და მათი მეშვეობით ამის გაკეთება. დღესდღეობით, როცა რამოდენიმე თვით ადრე გებულობთ, რომ არის აგვისტოში რაღაც კონკრეტული ციკლი კონცერტების დაგეგმილი, ეს უფრო ალბათ ქართულ მომხმარებელზე არის, იმიტომ რომ მე ამჯერა, რომ ხა რამოდენიმე თვით ადრე აქ შეიძლება ჩამოვიდეს ვინმე თუნდაც დასავლეთის ქვეყნიდან კონცერტზე დასასწრებად. და მეორე პრობლემა, რასაც მე ვხედავ, არის აგვისტოში, როცა ისედაც ტურისტულად ყველაზე აქტიური პერიოდი არის აჭარისთვის და განთავსების საშუალებების კუთხით არის გამოწვევა, რატო კეთდება ეს აგვისტოში და რატო იქნება დამატებითი პრობლემები, რომ მე შეიქმნეს პრობლემა, რომ ვიღაცა ვეჯავშნის სასტუმროს, ან არის ისეთი ფასები, რომ რეალურად შეუძლებელი იქნება იქ ჩასვლა, ან ჩახვიდე და იგივე დღეს ჩამოხვიდე, ანუ უკვე რეალურად პრობლემებთან არის ეს დაკავშირებული. ამიტომ მიზნობრიობა ჩემთვის პირადად გაუგებარია და არც ვიცი რეალურად დაანონსდა თუ არა ამისი თავარი მიზეზი. დიდი მადლობა. ქაუტორ მაესი დამონიძე იყო ჩვენი სტუმარი, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ყოფილი ხელმძღვანელი. სტუდიაში ბრუნდებით და ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ პერსპექტივასთან დაკავშირებით. ხედავ თუ არა თქვენ პოტენციალს დღეს რეალურად, აი მომსახურების სფერო ვახსენეთ, საიდანაც ადამიანები გარბიან, ხო? და ძალიან რთული ამ დანაკლისის შევსება, რაც ადამიანი ქვია. თან კვალიფიცირებული ადამიანი. რამდენად ძიმიანი ამ მიმართულებით ვითარება და რამდენად შესაძლებელი ამ ხრივ შევსება, ხო? არსებობს თუ არა სწავლების და ცოდნის კვლავ წარმოების ცოდნის გადაცემის რაღაც მექანიზმები, რითიც ამ დანაკლის შევისებთ. თუ შეიძლება და ხო, საკმაოდ რთული რეალობის წინაშე ვდგებართ, იმიტომ რომ ტურიზმის სფეროში, ჩვენ სფეროში, რომელიც ითვლებოდა ერთ-ერთ ყველაზე პერსპექტიულ სფეროდ და ისე სფეროდ, რომელიც გარანტიას გაძლევდა, რომ ფინანსურად უზრუნველ ყოფილი იყავი, იმის და გათვალისწინებით, მაინც რომ ასე თუ ისე, მაინც სეზონური დასაქმებაა ტურიზმი, მაინც ითვლებოდა, რომ საკმაოდ მაღალი მოთხოვნა იყო და ანუ სურველები ძალიან ბევრი იყვნენ. რეალურად ეხა გვაქვს უპრეცედენტო კადრების გადინება ზოგადად ქვეყნიდან და არამარტო ტურიზმის სფეროდან და ამის დანაკლისის შევსება საკმაოდ რთულია, მაგრამ მე ფიქრობ, რომ თუ შევძლებთ დაუბრუნდეთ ძველ ნიშნულებს და იმ თქვა ოქროს წლებს, რომელიც შეიძლება დავასახელოთ 2018-2019 და ოქროს წლებს ტურიზმის, საქართველოს ტურიზმის ინდუსტრიაში, ალბათ ისევ ხალხი დაუბრუნდება და დაიწყებს ფიქრს იმაზე, რომ დაუბრუნდნენ თავიანთ ძველ პროფესიას ან ახალი პროფესიის დაუფლების სურვილები გამოჩნდნენ. მაგრამ ამისთვის ძალიან ბევრი რაღაც არის გასაკეთებელი ხელისუფლების მხრიდან. პირველ რიგში, იმიტომ ჩვენ კერძო სექტორი მარტო ამას ნამდვილად ვერ გავაკეთებთ, მაგრამ სამწუხაროდ ვერანაირ ისეთ დადებით ძრას ვერ ვხედავ ამ მიმართულებით, რომელიც თქვა იმეც მომცემდა იმისთვის, რომ თქვა აი ტურიზმი ისევ დაუბრუნდება ძველ ნიშნულებს და იქნება ისევ ის პერსპექტიული სფერო და მნიშვნელოვანი სფერო ქვეყნისთვის, რომელიცაც ეჭირა დიდი ადგილი ჩვენს ეკონომიკაში. ბატონო გიორგი, თქვენ დავასრულოთ, თქვენ ხედავთ? იგივეს ვიტყოდი აბსოლუტურად, სრულიად ვეთანხმები ცოტნე, სრულს დავამატებდი იმას, რომ ეს უფრო გავსთქვათ პოპულიზმს და გავსთქვათ აქტიური მოღვაწეობის სიმულირებას, ვიდრე აქტიურ მოღვაწეობას და სანამ ეს დამოკიდებულება არ შეიცვლება მანამდე, შეკი ბატონო, შექმნის სექტორი, ვთქვათ, წარმატებულ
და კვალიფიცირებულ კადრს, მაგრამ ის კადრი ვერ დამაგრდება ადგილზე. აუცილებლად ექნება ტენდენცია, რომ წავიდეს ამ პერსპექტივა ნახოს, ანუ პერსპექტივოდ დარჩეს თქვათ ადგილზე. სამწუხარო რეალობაა, მაგრამ ასეთია რეალობა თქო. დიდი მადლობა, რომ იყავით დღემდე გაცემს. სხვა შორის, სანამ ჩვენ აქვს საუბრობდით, ლაშა ტალახაძე ერევანში არის ევროპის ჩემპიონატი, ლაშა ტალახაძე მეშვიდეთ გახდა ევროპის. ვა, კიბოცოთ, კიბოცოთ. ლაშა ტალახაძესაც მიულოცოთ. ამით ღია ეკონომიკა, დღემდე ღია ეკონომიკა დასრულებულია, ჩვენ ღია ეკონომიკა დაგებრუნდებათ უკვე მომავალ კვირას. ჩვენ შევხვდებით ხუთშაბათს.